Studiaši a gadacema biznes, istro studiaši Tiașoelze mușaobs, mogesalmebit, dremande gadacema suițcavt ert-erti qvelaze aktualuri temi, Tbilisis mikroavtobusebis mzgolebis gapiçva ukve randomime dre mimdinareobs, ekstriani molaparakebebis procesi mzgolebis sainiciativo jgubs, meriasa da kompania Tbilisis mikroavtobus shoris 6 dris ganmalobashi ushedegot mimdinareobda, mzgolebi protestis shetsqvetas arapireben, dres isini asi atsxadebden Tbilisis mikroavtobusis khelmzghonoloba ki uars atsxadebda da ekmaqopilebina mzgolebis ert-erti dziritadi motkhovna da protestis გაგზელების შემთხვევაში დღეს გაკეთდა განცხადება გაფიცუ მძღოლებს ხელშეკრულებების გაუქმებითაც ემუქრება. Კომპანია თბილისის მიკროავტობუსის ტექნიკური დირექტორი დავით ასანიძე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და რამდენიმე როგორც ჩვენთვის ცნობილია რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა თბილისის მიკროავტობუს საინიციატივო ჯგუფის წევრებსა და თბილისის მერის წარმომადგენლებს შორის რა გადაწყვეტილება იყო მიღებული და შეწყდება თუ არა საპროტესტო აქციები სწორედ მისგან შევიტყობთ ბატონ დავით მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოკლედ რომ გითხრათ შეხვედრა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა რა შედეგი დასრულდა იყო თუ არა რაღაცა კონკრეტული გადაწყვეტილება ამ შეხვედრაზე მიღებული მოგესალმებით დღეს იმ განცხადების მიერ რომელიც თქვენ ახსენეთ ჩვენ შევხვდით საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლებს ეს იყო 13 კაცი სრული შემადგენლობით მოვიდნენ ვინაიდან საკითხები რომლების გადაწყვეტასაც ისინი ითხოვდნენ საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ეს შეხვედრა მოხდა ჩვენ დამფუძნებლის თანდასწრებით ვისაუბრეთ იქ ამ პრობლემებზე, რომელსაც ძღოლები აყენებდნენ და პრაქტიკულად ჩვენ ყველა მოთხოვნაზე მათ დავით ახმეთ, გარდა იმისა, რომელზეც ჩვენ კომპეტენციას რომელიც აღემატებოდა. იმ მოთხოვნებშიც ჩვენ აღუთქვით დახმარება. Კონკრეტულად იმის გამო ეს სწრაფად მიმდინარეობდა ძალიან სწრაფ რეჟიმში, აი ხელნაწერი შეთანხმება გავაკეთეთ, ჩამოვწერეთ ეს პუნქტები, რომელზეც შევთანხმდით და ჩამოვართვით ერთმანეთს ხელი. პრაქტიკულად ჩვენ ამ შეთანხმების მერე დავშორდით ერთმანეთს ისეთი პირობით, რომ ჩვენი პრობლემები გადაწყვეტილი უნდა ყოფილიყო. ამის შემდეგ საინიციატივო ჯგუფს შევთავაზეთ, რომ ერთად გაგვეკეთებია განცხადება ტელევიზიით, მაგრამ ჯერ თითქოს და დათანხმდნენ თავიდან, მაგრამ მე თქვენს რომ ჯობია ჯერ ჩვენ გაფიცულ მძღოლებს შევხვდებით, გავაცნობთ ამ ჩვენი მოლაპარაკების შედეგებს და შემდეგ დაგირეკავთ და ერთად გავაკეთოთ განცხადება იმის შესახებ, რომ შეთანხმება შედგა. შემდეგ ისინი დამოვიდნენ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია მერიასთან გამართულ მიტინგზე. და იქ როგორც შემდგომ გაირკვა, მათ პოლიტიკოსები, ნუ მე როგორც ვიცი, მე მგონი ან თქვენ აცხადებთ, რომ ეს გარკვეული ძალები პოლიტიკური ძალების მიერ არის მართული ეს პროცესი. პოლიტიკური პირები შეუერთდნენ, რომლებმაც პოლიტიზირება ცადეს, ფაქტიურად ცადეს კი არა, გამოვდით პრინციპში პოლიტიზირება ამ თემის, სამწუხაროდ თითქოს და ყველაფერი შეთანხმებული აირია და პრაქტიკულად დღეს ისე გამოდის, რომ შეთანხმება კვლავ მიღწეული არ არის. მიუხედავად იმისა, ხას უსვავ, რომ ჩვენ ყველა მათ პირობას დავეთანხმეთ. თუ ნებას პირობას, ანუ იმ თუ ნებას მომცემთ, წაგიკითხავთ რა პირობებიც ეს შეთანხმება. ხო, თუ ნებას მომცემთ. ესე იგი, პირველი მუხლი, რომელიც მიწერია, ეს არის ის მუხლი, რომელიც ჩვენ კომპეტენციას აღემატება, თუმცა რომელშიც დახმარება ჩვენ აღუთქვით ინიციატივის სახით მათ, ეს არის ინდემეწარმეზე ფიქსირებული გადასახადის შემოღება. ეს მერის საკანონმდებლო ინიციატივა, როგორც ვიცი, პარლამენტში უახლოს. მაგრამ მე ჩვენ ვუთხარით, რომ შეძლებს და გვარად ჩვენც მივიღებთ თამაში მონაწილეობას. მეორე პუნქტი ტექნიკური მომსახურება. და კონკრეტოდ ეს საუბარია ათლარიან ფიქსირებულ გადასახადზე ინდმეწარმის სტატუსის დაცვათ, რომელიც მანამდე ჰქონდათ მძღოლებს. დიახ. მეორე საკითხი არის ეს ტექნიკური მომსახურება. ისინი ითხოვდნენ, რომ ტექნიკური მომსახურება მათ მანქანებს გაელოთ იქ, სადაც მათ უნდათ და შესაბამისად იმ ფასებში, როგორც მათთვის მისაღები იქნებოდა. ამას დავეთანხმეთ. მათ თქვენს რომ ჩვენთან სადაც გადიან ისინი ამჟამად ტექნიკურ მომსახურებას ზეთის ფასი ძალიან მისაღებია, მართლაც კაი ფასია და ჩათვალეს რომ ზეთს გამოვცვლით იქ. დანარჩენი სხვა ტიპის ტექნიკურ მომსახურებას გავვლით სხვაგან, სადაც ჩვენ გვინდა. დავეთანხმეთ ამ მუხლზე, შევთანხმდით. შემდეგი მუხლი იყო რომ მძღოლები ვინც წამოიწყო ეს გაფიცვა, ის მძღოლები გათავისუფლებდნენ პირველ დღეს და იმათ დაბრუნებას ითხოვდნენ ხაზებზე უპირობოდ. დავეთანხმეთ, შევთანხმდით. მეოთხე პუნქტი იყო რომ ისინი ითხოვდნენ, რომ ერთი თვის განმავლობაში, თებერვლის განმავლობაში 30%-ით დაწეულიყო გადასახადი. ამაზე ჩვენ უკეთესი პირობა შევთავაზეთ, იმ ხრივ, რომ ვინაიდან გეგმის გადასახადს გულისხმობთ. დიახ, დიახ. გეგმის კი არა, მთლიანი გადასახადი, რასაც იხდია, მთლიანის 30%-ს ითხოვდნენ დაკლებას. დიახ. თებერვლისთვის განმავლობაში ჩვენ შევთავაზეთ შემდეგი რაღაცა. ვინაიდან 6 დღეა ისინი არ მუშაობდნენ, ჩვენ გვესმის, რომ მათთვის ეს ფინანსურად საკმაოდ მძიმე იყო ეს დღეები. შემოსავალი დააკლდათ, ჩვენ შევთავაზეთ, რომ როგორც კი გავლენ ისინი სამუშაოდ ხვალიდან, 7 დღის განმავლობაში საერთოდ არაფერს არ გადაიხდიან. საერთოდ 7 დღის განმავლობაში მოეხსნებათ გადასახადი. ამ 7 დღის მერე თებერვლის ბოლომდე
შემცირებული გადასახადი ექნებათ და ამ პერიოდში ჩვენ ჩავატარებთ ქრონომეტრაჟს, რომელიც ქრონომეტრაჟის შედეგითაც განისაზღვრება შემდეგ საბოლოო მათი გადასახადი. ამაზეც დაგვეთანხმებენ კვამოფილებით დარჩენ დათვალეს, რომ 7 დღე უკეთესი იყო მათთვის ვიდრე ის 30%, რომელსაც ითხოვდნენ. ამაზეც შევთანხმდით, ბოლო პუნქტი იყო, რომ ისინი ითხოვდნენ, ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს მათ ყოველდღიურ შემოსავლებში გათვალისწინებული იყო ხარჯი მანქანის მომსამსახურებლად და ეს ხარჯი არ ყოფნის მანქანის მომსახურებას, უცვეთის გადასახადი ეგრეთ წოდებული, ითხოვდნენ ამ უცვეთის გადასახადის გაზდას, ანუ იმისთვის გადადებული თანხის გაზდას. მაგაზე შევთანხმდით შემდეგნაირად, რომ მარტის დასაწყისამდე ამ დეტალებს გავივლით მათთან ერთად და მართლა თუ დამტკიცდება, რომ არ ყოფნის მანქანას ეს გადასახადი, ესეც აიწევა შესაბამისად. და რა მოხდა? აი ხო გეუბნებით, ჩვენ გაოცებული, აი მე არ ვიცი, სამწუხაროდ ტელევიზია არ იყო იქა. რო გენახათ, ძალიან კარგად დავშორდით ხელი, ჩამოვარდით ერთმანეთს, თქვენ სხვათა შორის იმათმაც, რომ ეს კომუნიკაცია რომ აქამდე შემდგარი იყო უკეთესი იქნებოდაო, ჩვენც დავეთანხმეთ, უფრო მეტიც, ჩვენ შემდეგი ინიციატივა შევთავაზეთ, რომ ეს საინიციატივო ჯგუფი, რომელიც 13 კაცისგან იყო შემდგარი და რომელთანაც მოვილაპარაკეთ, ყოველთვის შევკრებილიყავით და იმის გამო, რომ მომავალში ესეთი პრობლემები არ განმეორებულიყო, ყოველთვიურად შევკრებილიყავით და სერიოზულ საკითხებზე გვემსჯელა. დაგვეთანხმე ყველაფერზე, მაგრამ თქვენს რომ ვინაიდან ჩვენ მათი წარმომადგენლები ვართ ამ ძალების, აუცილებლად მათ უნდა გავაგებიოთ ეს პირობები. მე როგორც ჩემთვის გახდა ცნობილი, არც აცალეს სამწუხაროდ მათ ამ პირობის ბოლომდე გაცნობა, ისე ჩაერია, ასე ვთქვათ, პოლიტიზირებული ხალხი და სამწუხაროდ ეს არის საკმაყოფილებელი პროცესი და კიდევ, ანუ დღეს ის გაფიცვები შეგვიძლია ვთქვათ, რომ კულავ გაგრძელდება? იცით როგორი სიტუაცია? მოგახსენებთ, კი, ჩემი აზრით ეს პირობები რაც ჩვენ შევთავაზეთ, მისაღებია მათთვის, მათ მოთხოვნებს აკმაყოფილებს და არ გამოვრიცხავ, რომ ნაწილი მძღოლების, ვინც ჩათვლის მისაღებად ამ პირობებს, ხვალე გავიდეს სამუშაოზე. ჩვენ ყველას მივცემთ საშუალებას, რომ გავიდეს და უფრო მეტსაც მოგახსენებთ. მიუხედავად იმისა, რომ ამ შეთანხმებაზე ხელმოწერა არ შედგა, ჩვენ ცალსახად ვაცხადებთ, რომ ამ შეთანხმებას ჩვენი მხრიდან ცალმხრივად დავიცავთ. ძალაში არის. ხვალიდან თუ რომელიმე მძღოლი გავა სამუშაოზე, ჩათვალეთ, რომ ეს პირობები ძალაშია ჩვენი მხრიდან და ამ პირობებს ჩვენ შევასრულებთ. კიდევ ერთი თემა დღეს თქვენ გააკეთეთ განცხადება იმის შესახებ, რომ ძღოლების იმ შემთხვევაში, თუ კი ისინი არ შეწყვეტენ, სამდღიანი ადამიანიცით, თუ კი ისინი არ შეწყვეტენ გაფიცვებს და პროტესტს, ასეთ შემთხვევაში გამოაცხადებთ კონკურს, გაწყვეტთ ხელშეკრულებას და ხელახლა აიყვანთ თანამშრომლებს. ესე ძალაში რჩება? მოგახსენებთ მაგაზეც, ჩვენმა გენერალურმა დირექტორმა მართლაც გააკეთა დილას 2 საათზე შუა დღისას ესეთი განცხადება და შემდეგ ჩვენმა დამფუძნებელმა გადაწყვიტა, რომ ასე დაძაბა სიტუაციის არ იქნებოდა კარგი, თვითონ ჩათვალა საჭიროდ ჩარევა და მართლაც აი მივიღეთ შედეგი. შედეგი იმას გულისხმობ, რომ ეს შეთანხმება შედგა. პრაქტიკულად ჩვენ გამოსავალი არ ხდება. დამიჯერეთ, თუ დაუშვათ ეს უვადოდ ვერ გაგრძელდება, ჩვენი კომპანია ვალდებულია, რომ უზრუნველყოს ხალხი გადაყვანას. ბატონ დავით, იმისათვის რომ მოდით მოვისმინოთ რა რეაქცია მოყვა ამ თქვენ განცხადებას მძღოლების მხრიდან, ჩვენ შეგვიძლია ეს მოვისმინოთ, როგორი კომენტარები გაკეთეთ და მოგვიანებით ამ საკითხთან დაკავშირებით, როდესაც თქვენ გააკეთეთ განცხადება ამ თემაზე. დაშინებითი პოლიტიკით საქმე არ გაკეთდება. თუ არ შედგა კონსენსუსი ერთმანეთთან მოლაპარაკებით, ცოტათი აი ეს ხალხი საზოგადოებას ვემსახუროთო ვიძახით. ეს ხალხი საზოგადოების ნაწილი არ არის? ამათ ოჯახები არა? არა, ყველა არის. ის თუ დაზარალდება, კომპანია, ერთი კომპანია დაზარალდება, მთელი ეს საზოგადოება დაზარალდება, მთელი ეს ქართველი ხალხი? საფინანსოს მიმართეთ და შემოვლენ და დაითვლიან, ჩვენ ფული მოტანილი გვაქვს. ეს ფული დაითვალონ საწავი და ეს ფული გაცო. ზალიძაჩი 225 მილიონი ფული გვაქვს შეტანილი. ხელშეკრულებაში 100 მილიონი აქვს შეტანილი გვაქვს. აი ამ საქმეში 100 მილიონი აქვს ჩადებული. ბოლობო რა წიდიდნენ ასეთ, რომ ერთ წელიწადში არ ხედა ფული ამოიღონ გას. ხო ამოიღეს ეს ფული. ანუ ასეთი კომენტარები კეთდება მძღოლების მხრიდან, თუმცა როგორც აღმოჩნდა შეთანხმება იმის მიუხედავად, რომ გაიმართა მოლაპარაკებების პროცესი, კვლავაც არ შედგა და კიდევ ერთი კითხვა მექნება იმასთან დაკავშირებით, ანუ როგორ გაგრძელდება ხვალიდან პროცესი, როგორ ფიქრობთ თქვენ? აი თქვენ რა ნაბიჯებს გადადგავთ ამ მიმართულებით? აი კვლავაც თუ გაგრძელდა პროცესი, ის მძღოლები რომ მზადყოფნის რეჟიმში ვართ, ჩვენი ყველა ავტოპარეხის თანამშრომლები ადგილზე არიან და მზად არიან ნებისმიერ დროს განაახლონ მუშაობა, თუ კი მძღოლებს ამის სურვილი ექნებათ. უფრო მეც მოგახსენებთ კიდევ, რომ სამწუხაროდ
მძღოლები, ნაწილი მძღოლების, დიდი ნაწილი ხუთაშორის მოდის, აქვთ მათ სურვილი გაგრძელების, მუშაობის გაგრძელების, მაგრამ არის ჯგუფი, რომელიც კარებთან მათ ხვდება, შეურაცხყოფას აყენებს, მოუწოდებს მათ, რომ არ გამოვიდნენ სამუშაოზე და ამით მათ სოლიდარობა გამოუცხადონ, შეურაცხყოფას აყენებენ, მანქანის დამტვრევით ემუქრებიან და ესეთი პროცესები ახლა ჩვენ მაგაში ვერანაირად ვერ ჩავერთ, ახლა ძალადობას ვერ ვიხმართ და ესენი აცხადებენ, რომ რაღაცა გარკვეულია 250 მილიონი შევიტანეთ და ასე შემდეგ, ანუ ისინი ეხლა თქვენ ზემოგებაზე მუშაობთ. კი ბატონო, ეხლა მოგახსენეთ მაგაზეც. ეგ სამწუხაროდ ეგ თემა ძალიან მუსიერებს და ნებისმიერი ადამიანი, ვინც კარგად ერკვევა ან აუდიტი შეიძლება რომ შემოვიდეს და ნახოს იქ ჩვენთან რომ არავითარ ზემოგებაზე, ზემოგებაზე კი არა, პრაქტიკულად კომპანია მოგების ზღვარზეა. არის თუ არა მოგება, ეგ კიდე გასაკვირია და დასათვლელია. ამიტომ არავითარი მაგის მსგავსი არ არსებობს და ამის დამტკიცება ძალიან მარტივად შეიძლება თუ ვინმე გამოთქვა სულით და მართლა ნახავს რა არის შემოსავლები და რა არის გასაკვირი ლები ამ კომპანიის. არ არის სინამდვილეში ესე დამჯერეთ, რომ იქ ვითომ როცა არის ლაპარაკი, რომ აი ამ ხელა გადასახადი დააკლონ, ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ ვითომ ამ ხელა მოგებას ვნახულობთ და იმ მოგებაზე მოიკელით. არ არის სინამდვილეში ესე. უდიდესი ინვესტიცია განხორციელდა. ისე საშუალოდ რა რამდენი აქვთ ხელფასი სამარშრუტო ტაქსების მცხოვრებს? ჩვენი გათვლით. ეს გამომუშავებით არის, ვიცით ახ, მაგრამ მაინც. ჩვენი გათვლით, ანუ ჩვენ ქრონომეტრაჟს უტარებთ და გადასახადს უწესებთ უკმა ვითვლით. ანუ ჩვენ თვლით ესე, რომ დავუშვათ შემოსდის რაღაცა X თანხა, შემდეგ უნდა გამოვაკლდეს მათ დავუშვათ საწოვის გადასახადი გამოაყდეს გადასახადი, რომელსაც ჩვენთან ითვლით და რაღაცა უნდა დარჩეს, ხო? აი ის რაღაცა ჩვენ გვაქვს საბაზოთ აღებული 40 ლარი დღეში. ეს არის ჩვენი ფიქსირებული მათთვის გამოთვლილი. მაგრამ ეს უკვე 40 ლარი დამოკიდებულია, შეიძლება იყოს მეტი, შეიძლება იყოს ნაკლები, პლუს მინუს 10% ზია ლაპარაკი რა. ეხა ხო გეუბნებით, არის ხაზები, რომლებიც ძალიან ცირი მგზავრთა ნაკადის სიმცირეს განიცდის, იქ სხვანაირი გადასახადები. არის ხაზები, რომელსაც 2 ლარი აქვს დღეში გადასახადი. ეს არ დიფერენცირებული საკითხი. ზოგი იმასაც ამბობს, რომ თქვენი კომპანია გაკოტრების პირას არის და ეს გაკოტრების პირას არ არის. გეტყვით ახლა. არა, გაკოტრების პირას არ არის, მაგრამ არც ზემოგებებზე არ მუშაობს. ეს პრაქტიკულად ჩვენ ეს რაღაც სოციალური პროექტივით გამოვიდა პრაქტიკულად, იმიტომ რომ ეს თანხა რაც ჩაიდო ძლივს ახერხებს კომპანია რომ ეს თანხები დაიფაროს. გაკოტრებაზე არ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ მუშაობთ, ხედავთ, მაგრამ თუ ასეთი პირობებით გაგრძელდა, უბრალოდ არ გვექნება საშუალება და ეხლა ფული სადღაციდან ხომ უნდა შემოვიდეს კომპანიაში, რომ მიმდინარე ხარჯები დაიფაროს და ის კრედიტი, რომელიც ჩვენ აღებული გვაქვს, მოემსახუროთ იმ კრედიტს. გასაგებია და რაც შეეხება იმას, თუ კი თქვენ მაინც მოგიწევთ კონკურსის გამოცხადება, საჭირო თუ დადგა დღის წესრიგში და გამოაცხადეთ კონკურსი. დაახლოებით საუბარი არის, ეს არის 200-ზე მეტი სამარშრუტო ხაზია, 200-მდე უფრო სწორად, 4000 მძღოლზე მეტი მუშაობს, რამდენადაც მე ვიცი თქვენს კომპანიაში. ჯამურად. დიახ. ასეთ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, ეს კონკურსის გამოცხადება ხო მარ გაიწელება პროცესში და ეს ხო მარ დაირღვევა კიდევ მართალია 6 დღეა მაგალითად არ მოძრაობს მიკროავტობუსები, მაგრამ ეს გარკვეულ დისკომფორტს უქმნის მოსახლეობას და მართალია რომ გითხრათ, სულ არ აინტერესებს ძალიან ბევრს იმის შესახებ, ვის რა როგორ აინტერესებს ის, რომ მას სჭირდება გადაადგილება და არ შეუძლია. ხომ არ გაიწელება ეს პროცესი კიდე? ხო, მაგის პროგნოზირება ძნელია, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ძალებს ჩვენ შესაძლებლობებს, რაც აღემატება, იმას ვერ ვიზავ. ჩვენ შეგვიძლია ამ ძღოლებს შევთავაზოთ ის პირობები, რაც მათ აკმაყოფილებთ, აგერ მოგახსენეთ, დავაკმაყოფილეთ მათი პირობები, თუ მაინც არ გადაწყვეტენ მუშაობას, ეხლა რა გზაკვირჩება? ერთადერთი რომ გამოაცხადოთ კონკურსი და სხვა ხალხი მოუძებნოთ. თუ გამოჩდება ეს ხალხი, რამდენ ხანში გამოჩდება, ეგ უკვე წინასწარ პროგნოზირება ძალიან. ანუ რეზიუმეს სახით რო ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ ჯერ კიდევ შეთანხმება, ბოლო შეხვედრის შედეგად შეთანხმება ვერ შედგა თბილისის კომპანია თბილისის მიკროავტობუსსა და მძღოლებს შორის და შესაძლოა საპროტესტო გამოსვლები მძღოლებმა ხვალაც გააგრძელო და ხვალაც პარალიზებული იყოს ქალაქში მოძრაობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, მადლობა იმისათვის რომ მომბძანდით და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. გისურვებთ წარმატებებს. გადაცემა ბიზნესის დრო გაგრძელდება რეკლამის შემდეგ. ახლა მოდით ნახოთ რეკლამა. გადაცემა ბიზნესის რო კლავ ეთერშია. არის თუ არა ქვეყანაში ეკონომიკური პრობლემები და რას ამბობს ოფიციალური სტატისტიკა სხვადასხვა მაჩვენებლებით რამდენიმე კვირიანი მანიპულირების შემდეგ დღეს უკვე გამოქვეყნდა ოფიციალური ციფრები. ზაზა ჭელიძე საქსტატის ხელმძღვანელია დღეს ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი და ჩვენ სწორედ მისგან შევიტყობთ. ბატონ ზაზა, მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და სტატისტიკა ის როგორც ამბობენ სარკეა ქვეყნის თუ რა ხდება. დღეს თქვენ გამოაქვეყნეთ უკვე ოფიციალური მონაცემები დეკემბრის.
დეკემბრის მაჩვენებლები მთლიანში და პროდუქტი წინა წელთან შედარებით 0.8%-ით არის შემცირებული. ეს დეკლარებული მაჩვენებლებია, თქოს გამოქვეყნებული. ზოგადად აი სურათი რომ დახატოთ ისეთი რომ ძალიან მარტივად ტელემაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს, რა ვითარება, ანუ რას გვეუბნება სტატისტიკა? მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მოგწერთ. თქვენ უკვე ისაუბრეთ და ახსენეთ დეკემბრის მონაცემები. ეს სტატისტიკის სამსახური ყოველთვიურად აკეთებს ეგრეთ წოდებულ წინასწარ შეფასებებს, რომლის მეშვეობით ჩვენ ვადგენთ თვის განმავლობაში რეალური კლიენტის და პროდუქტის რეალურ მაჩვენებელს. დეკემბრის მონაცემები არის ნეგატიური, ნეგატიურიდან გამომდინარე რომ არ იკლება, ანუ ეკონომიკური ზრდა დეკემბერში არ დაფიქსირდა და ეს არის პირველად ამ წელს განმავლობაში და პირველად ბოლო რამდენიმე წელს განმავლობაში. თუმცა ჩვენ თუ შევხედავთ კვარტალურ მონაცემს, კვარტლის ეკონომიკა, კვარტლის კლიენტის და პროდუქტის რეალური ზრდა არის დადებითი 2.5%, რაც იმას ნიშნავს, რომ მეოთხე კვარტალში 2018 წლის მეოთხე კვარტალში საქართველოს ეკონომიკა გასული წლის, ანუ 2017 წლის მეოთხე კვარტალში და შედარებით გაიზარდა 2.5%. კონკრეტულად თვის მონაცემებს რაც შეეხება დაწყებული ოქტომბრის თვიდან, ანუ ბოლო 3 ოქტომბერი, ნოემბერი და დეკემბერი, ეკონომიკის დისტემპი მაღალი არ არის, არის დაბალი თქვა შედარებით მანამდე, სექტემბრის სექტემბრამდე და თუ ჩვენ თუ შევადარეთ თუნდაც გასულ წელს, კიდან გამომდინარე რომ პირველ რიგში შემცირებული არის და დღეების გათავსება საწარმოს ბრუნვები. სამ თავარი ინდიკატორი, რასაც ჩვენ ვიყენებთ, კლიანად ქვეყანაში არის დაახლოებით 35000 დღეების გადამხდელი და ამ საწარმოების ბრუნვებიდან გამომდინარე ჩვენ უკვე ყოველთვიურად ვანგარიშობთ კლიენტის და პროდუქტის ზის მაჩვენებელს. იმაზე საუბარი თუ რამდენად პრობლემული არის ეს ეკონომიკისთვის ჯერ ნაადრევი, ეკიდან გამომდინარე რომ კონკრეტულად ესმინ ეროვნულმა ბანკმა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელმა საქართველოში აზიმ სადიკომა განაცხადებს, რომ ზუსტი ეკონომიკური შეფასებების გასაკეთებლად საჭიროა დაახლოებით ორთვიანი პერიოდი, რათა გარკვეული დასკვნები გაკეთდეს. მეც ამის თქმა მინდა, ჩვენ ახლა ვსაუბრობთ მხოლოდ დეკემბრის მონაცემებზე, მხოლოდ ეს არის ერთი თვის მონაცემი, მინდა ხაზი გავუსვა და ერთი თვის მონაცემი არაფრის დიდებით არ იძლევა შორს მეუღლე დასკვნების საშუალებას იმისთვის, რომ თქვა შეფასდეს რეალურად ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური მოვლენები. ეს არის კრიზისის თუ არა, მინიმუმ უნდა იყოს ორი კვარტალი, იმის ორი კვარტალის განმავლობაში უნდა იყოს ეკონომიკის ზრდა. ამ შემთხვევაში ეს უკვე შეიძლება შეფასდეს როგორც კრიზისის, როგორც კრიზისის მდგომარეობა. თუმცა მთლიანობაში კლიენტში და პროდუქტის მაჩვენებელ წლიურზე მაქვს საუბარი გაზრდილი არის 6.1%. მინდა ხაზე გავასწორო, ეს არის წინასწარი შეფასება. წინასწარი შეფასება, როგორ ფიქრობ, შეიძლება რომ რაღაცა ისეთი რადიკალურად შეიცვალოს მე სურათი? რა თქმა უნდა, იცვლება, თუმცა არა რადიკალურად, არა დიდი მონაცემით. სტატისტიკას ახასიათებს ტენდენცია, მონაცემთა კორექტირების ტენდენცია. ეს ხდება არა იმიტომ, რომ ჩვენ ვერ ვიცვლით რაღაცა გვეშლება, ეს ხდება იმიტომ, რომ ხდება მონაცემების განახლება ჩვენი ადმინისტრაციული წყობებიდან, საიდანაც ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას. პირველ რიგში ბიზნეს კომპანიები აზრზე თავის მონაცემებს ზუსტება გარკვეული ფისკალური მომენტალური მონაცემები. აქედან გამომდინარე, ეს მონაცემები კიდევ ორჯერ დაზუსტება წლის განმავლობაში. ეს იქნება მარტში, როცა ჩვენ კვარტალურად ავიდეთ კლიენტში და პროდუქტს და შესაბამისად გვექნება წლიური კლიენტში და პროდუქტის რეალური ზრდა და შემდეგ უკვე შემოდგომაზე, როცა ჩვენ წლიური გამოკვლევით უკვე დავაზუსტებთ. თუ შევხედავთ კლიანად სურათს, 6%-იანი ზრდა, ზუსტად 6.1% მივიღეთ ცენტრალური შეფასებით. საკმაოდ კარგი და ნორმალურია, თუმცა ეს არ არის ესეთი მაღალი ზრდა, რომელიც სასურველი არის ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის. წინა წელს ზრდამ შეადგინა 7.2%. ანუ ეს არ არის დისის მაჩვენები, რომელიც ჩვენი ზომის და ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის არის სასურველი. რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება თუ გაცილებით მაღალი იქნება ზრდა, იმიტომ რომ ეკონომიკის დაზე არის ბევრად დამოკიდებული თითქმის ყველა ეკონომიკური პროცესი, რაც მოვლენა, რაც ქვეყანაში არის, თუნდაც სოციალური პოლიტიკის დაგეგმვა, ინფრასტრუქტურა, ბიუჯეტი და ასე შემდეგ. ისე ზოგადად ბატონ ზაზა, დეკემბერი პასიურ თვეთ მიიჩნევა თუ ისეთ აქტიურ თვეთ? ანუ სტატისტიკური მაჩვენებლები როგორი იყო? დეკემბერი არ არის პასიური თვე, დეკემბერი არის საკმაოდ აქტიური თვე, თუმცა სტატისტიკაში არსებობს ეგრეთ წოდებული საბაზისო ეფექტი. ანუ აქ გიგულისხმობა ის, რომ ჩვენ ვაზარებთ დეკემბერს, გასული წლის დეკემბერს. ანუ გასულ წელს მეოთხე კვარტალში იყო საკმაოდ მაღალი ზრდა. აქედან გამომდინარე, წელსაც მოსალოდნელი იყო, რომ დისტემპი არ იქნებოდა ისეთი მაღალი, როგორც ეს იყო შარშან. თუმცა ის მაჩვენებელი, რაც რეალურად ჩვენ ახლა მივიღეთ, ეს 2.5% არის იმაზე გაცილებით ნაკლები, ვიდრე სიმოლოდინიც იყო. თუმცა წლიურის და მინდა ხაზე გავუშვა, არის 6.1%, რაც სავსებით ნორმალურია და წინა წელთან შედარებით დაახლოებით 1%-ით შემცირებულია. წინა
1%-ული მაჩვენებლით. 1%-ული მაჩვენებლით. Ახ, არის შემცირებული. კიდევ ერთი კითხვა მექნება ექსპორტ-იმპორტთან დაკავშირებით. ესეც საკმაოდ გადაღებული თემაა. როგორია ასეთ შემთხვევაში სავაჭრო ბალანსის თემა? Სავაჭრო ბალანსი არის ნეგატიური, საქართველო არის. ეს ყოველთვის ესე იყო. ხალხი საქართველო არის პატარა ღია ეკონომიკა, ჩვენ ბევრად ვარ დამოკიდებული მთელი რიგი პროდუქციის იმპორტირებულ პროდუქციაზე, მას ხალხი ხაზი გასასმელი აღსანიშნავია. კლიანტებს ჩვენ რომ დავაგეთ, ნავთო პროდუქტები ჩვენ რომ ნავთო პროდუქტების იმპორტირება ქვეყანა დაიწყოთ აქეთ. ძირითადი პროდუქცია არის იმპორტირებული, გარდა ამისა ძალიან ბევრი პროდუქციას, მათ შორის სამომხმარებლო საქონელს, საინვესტიციო საქონელს ჩვენ იმპორტს აწარმოებთ, ბუნებრივია სავაჭრო ბალანსი არის ნეგატიური. სავაჭრო ბალანსი კლიანტის სავაჭრო ბუნების 53%-ში ადგენს. იზრდება როგორც ექსპორტი, იზრდება ასევე იმპორტიც. ხშირ შემთხვევაში ექსპორტი იზრდება უფრო მაღალეთებით ვიდრე იმპორტი, თუმცა ეგიდან გამომდინარე ნომინალურად იმპორტის რაოდენობა უფრო დიდია, ეს ზრდის ბუნებრივია ვარყოფის სავაჭრო ბალანსს. ჩვენ რო ავიღოთ თქვა მაჩვენებლები, რომ გითხრათ კონკრეტულად ციფრები, 2012 წელს ექსპორტი გაიზარდა 9%, ხოლო იმპორტი გაიზარდა 11%, თუმცა იყო შეფერხება ბოლო ორ თვეში, გარდა საუბარი ნოემბერსა და დეკემბერზე, რომ როცა შემცირდა როგორც ექსპორტი, შემცირდა ასევე იმპორტიც. განსაკუთრებით ბოლო თვეს დეკემბერში ექსპორტი შემცირდა, რომ შეადგინა 21.5%. რაც ბუნებრივი არის ყურადღების საქცევი, თუმცა ესეც არ არის საგანგაშო და თქვათ ამაზე ამ მონაცემებს დაყრდნობით არ შეიძლება ვთქვათ, რომ ქვეყანა არის კრიზისში, იმიტომ რომ ექსპორტ-იმპორტს ყოველთვის ახასიათებს ზარდი ტენდენცია, როცა ჩვენ საუბრობთ შეჯამებულ მაჩვენებლებზე, თუმცა წარკვეულ თვეებში შესაძლებელია, რომ ჩავარდნა იყოს, მაგალითად წელს იყო ჩავარდნა აპრილში და ივნისში, როცა ექსპორტი შემცირდა. Тумца арамоденობით როცა როგორც ის უდეგებში. Да, რა შეეხება ინფლაციის და დეფლაციის მაჩვენებლებს? ინფლაციის მაჩვენებელი ჩვენ უკვე დეკემბრის და შარშანდელი წლებია გამოქვეყნებული გვაქვს. ინფლაციამ შედგინა -1.4%, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში არის დეფლაცია, რომ სამახვილო ფასების ინდექსი შემცირება. ძირითადად ფასები შემცირებული არის ყველა ძირითად სამახვილო საქონელზე. ამას ალბათ თითოეული რიგითი მოქალაქე გრძნობდა. იმიქნება ამ დინამიკაში შემცირებულია ესეთ საყოფაცხოვრებო ტექნიკაში. Ну, გარკვეული ტიპის საქონელზე არის შემცირებული. ჩვენ გვაქვს დაახლოებით 204 ზუსტად 288 დასახელების საქონელი და მომსახურება ჩვენ სამხარებლო კალათაში და ამის მიხედვით ჩვენ ზომავთ ფასებს. რაც შეეხება დეფლაციას, დეფლაცია მომხმარებლისთვის ბუნებრივია, კარგია, როცა თქვათ ფასი მცირდება, თუმცა ზოგადად ეკონომიკისთვის დეფლაცია არ არის კარგი და არ არის კარგი ის მანიშნებელი, იმიტომ რომ მოხმარებლის გარდა ჩვენ უნდა შევხედოთ წარმოებლებსაც, ანუ როცა ფასები მცირდება, ეს პირველ რიგში პრობლემა არის წარმოებლის, პრობლემა არის პირველ რიგში საბანკო სექტორისთვის. და გარდა ამისა, დეფლაციის მაჩვენებელი, დეფლაცია ნომინალურად კლიანტში და პროდუქტის მაჩვენებელს არ ზრდის, ანუ ეს პირდაპირ კავშირში ნომინალურად კლიანტში და პროდუქტის დაზიანებიდან გამომდინარე, იმ ტიპის ქვეყნისთვის, როგორც არის საქართველო, იმისთვის, რომ იყოს სტაბილური ეკონომიკის და სასურველი არის, რომ 5-6% ამცირა ეროვნულმა ბანკმა. ეს აისახება თუ არა ამ პროცესს? 5-6%-იანი ინფლაცია ბუნებრივია, მონეტარული პოლიტიკის არის მთავარი, რაც თვითონ ინფლაციის დაგემბვაში და ინფლაციის თარგეტინგში გავლენას ახდენს, თუმცა გააქტიულება, თუმცა ეროვნულ ბანკს ბუნებრივია შეუძლია, ეროვნულ ბანკს აქვს ამის საშუალებები, თუმცა ჩვენთან არსებული ინფლაცია, დეფლაციას ძალიან ბევრი ფაქტორი მუშაობს. ეს არის ინფლაციას იწვევს რა, არის ორი მხარე, არის მიწოდება, არის მოთხოვნა, როცა იზრდება საქონელზე მოთხოვნა, ბუნებრივია იზრდება ფასები, ან როცა მცირდება მიწოდება. ამ შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულად შარშან წლის ბოლოს დეკემბერში ადგილი ჰქონდა, როგორც ვთქვათ, მიწოდების გარსდაში, ან ძალიან ბევრი საქონელი იყო შემოვიდა. იმიტომ ჩვენ რო შევხედეთ იმპორტს, მნიშვნელოვნად იყო გაზრდილი სამომხმარებლო საქონლის იმპორტი. და ასევე ჩვენზე მოქმედებს სამწუხაროდ ისე ნავთობის ფასებმა რო დაიწია, ეჯერ არ მოხვედრილა. არა, ნავთობის ფასებმა ბუნებრივია, ნავთობის ფასებმა თავის ეკონომიკა მოახდინა, იმიტომ იქიდან გამომდინარე ძალიან დიდი წონა აქვს. და ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ის, რომ ჩვენზე სამწუხარო ჯერ კიდე მოქმედებს მსოფლიო ფასები. სოფლიო ბაზარზე არსებულ ფასზე იქნა გამომდინარე, რომ ჩვენთან ადგილობრივი წარმოება არ არის იმ დონეზე, იმ მასშტაბის, როგორც ეს ასრულებდა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ზაზა, დიდი მადლობა, რომ მოგზანდით და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ შევეცდებით თქვენს მიერ გამოქვეყნებული ციფრები ხშირად გამოვიყენოთ გადაცემაში, რადგანაც ეს არის გადაცემებში, რადგანაც ეს არის დეკლარირებული მაჩვენებლები. გისურვებთ წარმატებებს, რეზიუმეს სახით კი ვიტყვი, რომ როგორც ჩვენთან საუბარში საქსტატის ხელმძღვანელმა განაცხადა, დეკემბერში არის
რაც მო უნდა კლება 0.8% ანი კლება რაც ეხება მთლიანად ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელს არის 6.1% რაც 1%-ული მაჩვენებლით სწორად ვაფობ ხო ბატონზაზა ნაკლებია წინა წელთან შედარებით რა თქმა უნდა კლება არის თუმცა როგორც სტატისტიკის სამსახურის უფროსი გვარწმუნებს ეს არ არის საგანგაშო ვითარება გადაცემაში რეკლამის დროა ჩვენ რეკლამის შემდეგ უკვე სხვა თემით დაბრუნდებით გადაცემა ბიზნესის რო კლავ ეთერშია სახლიდან ან ოფისიდან გაუსვლელად ბინის ან ქონების შეძენა ბოლო წლებია ხელმისაწვდომი სერვისი გახდა საკმაოდ ბევრი ადამიანი სარგებლობს კიდევაც და ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო აგრძელებს სერვისების გამარტივების პროცესს რა სიახლეები განხორციელდა ბოლო პერიოდში მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი გიორგი ჯავახიშვილი არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატონო გიორგი მოგესალმებით თქვენ ჩვენთან ეთერში პირველად ხართ და ამიტომ ჩვენ მაყურებელს საშუალება ექნებათ ვისაუბროთ იმ სერვისებზე რომელსაც მომსახურების სააგენტო ახორციელებს რომელიც ზაზედ მნიშვნელოვანია იმისათვის რომ გავიმარტივოთ ცხოვრება. მოდით დავიწყოთ თქვენ ახალი ხელმძღვანელი სულ შეიძლება ითქვას ერთი ორი თვეა დაინიშნეთ ამ თანამდებობაზე რა გეგმე რა ცვლილებები განხორციელდა თქვენი მოსვლის პერიოდში რაღაცა მე გავეცანი ინფორმაციებს იმის შესახებ და საუბარია რაღაც რამდენიმე სერვისის გამარტივებაზეც რამდენადაც ჩემთვის ცნობილი. კი ბატონო პირველ რიგში მოგესალმები და მივესალმები თქვენს გადაცემის ტელემაყურებლებს. მე სულ რაღაც ორი თვეა რაც დავნიშნე ამ თანამდებობაზე, ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს გენერალური დირექტორის თანამდებობაზე და დანიშნვის დღიდან მინდა გითხრათ, რომ აქტიურად ვარ თანამშრომლებთან ერთად ჩართული ჩვენი საქმიანობის ასე ვთქვათ განხორციელებაში. პირველ რიგში სანამ ვუშაობთ მარკეტინგის და კომერციის კუთხეზე გადავალთ, მინდა გითხრათ თქვენ ზოგადად საზოგადოებისთვის აქტუალური და საინტერესო თემა ორი სიტყვით გეტყვით, რომ ჩემი მისვლის შემდეგ სამსახურში საკადრო ასე ვთქვათ ცვლილებები და შემცირებები არ განხორციელებულა, მოხდა გარკვეული სტრუქტურული ცვლილებები, რაც ითვალისწინებს შემდგომს. მოხდა ქონების განკარგვის სამსახურის და მარკეტინგის სამსახურის ასე ვთქვათ გაძლიერება, ვინაიდან ეს ორი სამსახური წარმოადგენს ჩვენი სააგენტოს ხერხემალს. ერთ შემთხვევაში ხდება ქონების მიღება, დასაწყობება და განკარგვა, ხოლო მარკეტინგის სამსახურის შემთხვევაში რეალიზაცია. სახელმწიფოს სასარგებლოდ როგორც მიქცეულ, ისე განსაკუთრებულად განუცემულ ქონებასთან მიმართებაში. გასაგებია, ანუ ორი სამსახური განსაკუთრებით გაძლიერება. კი ბატონო, რაც შეეხება გეგმებსაც გიპასუხებთ. იგეგმება საკანონმდებლო ცვლილებები. რა მიმართულებით? ეს შეეხება არამარკირებულ საქონელს, კერძოდ ალკოჰოლს. ამ კუთხით ჩვენ პრობლემები კიდე არის, ეს რაც აქციზური მარკები შემოიჭრა. ეს არის ძველი საქონელია, შეიძლება 2008, 2009, 2010 წლის საქონელიც იყოს, ჯერ კიდევ შემორჩენილი რომელიც. მაგრამ ეს ხომ დაგასული იქნება თუ არა? არა, ჩვენ სულ ორი კვირის წინ გავაკეთეთ ამ საქონელის ექსპერტიზა. საიდანაც დადგინდა რომ ეს საქონელი ვარგისია, კი ბატონო, ვარგისია. ამ შემთხვევაში გარკვეულ საკანონმდებლო პრობლემებს ვაწყდები ჩვენ და ვფიქრობთ რომ ეს მომავალში მოსაგვარებელია. ამ კუთხით ასევე გარკვეული პრობლემური საკითხია ფარმაცევტულ პროდუქციასთან დაკავშირებით, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში გადმოგეცემა ჩვენ ისეთი ქონება, რომლის გაყიდვაც აკრძალულია, ანუ ამოღებულია რეალიზაციიდან და ზოგიერთი მათგანი გარკვეულწილად ნარკოტიკულ ნივთიერებასაც შეიცავს. ანუ ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ ქონების გადმოგეცემა თუ ისი მხრიდან არის ჩამორთმეული? ჩამორთმეული საბაჟოზე ხდება ძირითადად, კი, საბაჟოზე ხდება ამ საქონლის ჩამორთმევა და პირდაპირ მოდის ჩვენს საწყობებში. კიდე გარკვეული ცვლილებები იგეგმება მერქნულ რესურსთან დაკავშირებით, ეს ჯერ უბრალოდ იდეის დონეზეა და არ ქონია ჩვენ სხვა უწყებებთან ამაზე საუბარი, თუმცა ფიქრობთ, რომ ამ კუთხითაც უნდა შეიცვალოს გარკვეული, ასე ვთქვათ, მიდგომები და ამ სქონების მიქცევა, ასე ვთქვათ, და განკარგვა და გაყიდვა, რეალიზაცია ჩვენის აზრით უკეთესი იქნება, რომ მოხდეს ბუნებრივი რესურსების სააგენტოს მიერ, ვინაიდან ისინი აკეთებენ. ამჟამად ეს თქვენ გაქვთ ეს ფუნქცია? კი, ჩვენ გვაქვს და დიდ თანხებთანაა დაკავშირებული და უფრო სწორად ორმაგ თანხებთანაა დაკავშირებული, ვინაიდან პირველად თანხას ამაზე, ასე ვთქვათ, ხარჯს წევს თვითონ ბუნებრივი რესურსების სააგენტო და მერე უკვე ჩვენ გვიწევს ამაზე ხელმეორედ თანხის გადახდა, ასე ვთქვათ, და მე მგონი ჯობია რომ ისევ მათ პრეროგატივად დარჩეთ ეს. რა შეეხება ეს ფარმაცევტულ პროდუქციას? როგორ თქვენ რეალიზაციას უკეთებთ ეს აფთიაქში მიდის? აი როგორ? არა, ჩვენ ვერ უკეთებთ ამ ეტაპზე. ანატურებთ თუ რა ხდება? იცით რა, ჯერჯერობით ასე ვთქვათ, დაგროვილია და საწყობებში არის დასაწყობებული ეს საქონელი. ჯერ ასე ვთქვათ, განადგურებაც არ დაგვიწყია მათი.
anu tulit rom es gargouli kanonis charchoshi unda moetses es da sheiknas ragats. Rat shekheba ra servisebi cheuzre ekha me zalyan bevri servisi vitsi romitats gansakutrebit sasikharuloa is ambavi rom elektronuli servisebit uko sargeb tkveni elektronuli servisebit uko sargebloben ara marto dedakalakshi aramet regionebshi satmaot popularu da aktualuria. Ra ra misi akhli am mimartulebit tu ganxortselda da Kibaton, decembrie 2, concretul atom gasul neptrom Liberty Bank tan etat gapom da hașucleba, romelic situalis neptrom imanis asetuat productis șemoslas, ciens portalze, romelic situalis neps șemdrom, șemdrom imanis aetut ahlobit, nahivar milion zemeti momhmarebeli, tamat olguari autorizații, registrații zgareșe, șezlibat, gaian autorizația ciens saize, tamiron. Monatelioba aukcionebshi plus amas ne mat paradze ase vtkvat mat angarizze imanis angarizze arsebuli tanxebit sheezlebat ganakhurtsilon garkveuli finansuri operatsiebit es ikneba es პირველი თანხის შეტანას შეეხება და ასევე საბოლოო ძირი თანხის გადახდასაც შეეხება ასე ვთქვათ. გასაგებია, კიდევ მექნება ასეთი შეკითხვა თქვენთან, როდესაც საუბარია სახელმწიფოს სასარგებლო მიქსეულ ქონებაზე. Ეს არის განმარტებას გავაკეთებ ტელემაყურებლისთვის, ეს არის ქონება, რომელიც უკანონოდ შემოდიოდა ქვეყანაში, ანუ კონტრაბანდული საქონელი უფრო ხშირად და მოხდა მისი სახელმწიფოს სტრუქტურების მიერ ჩამორთვევა ამ ქონების realizația ხდება ხელახლა და სწორედ რამდენიმე სავაჭრო ობიექტი არსებობს მომსახურების სააგენტოს აქვს ეს ობიექტები და სწორედ იქ ხდება ამ ქონების რეალიზაცია. დღესდღეობით თბილისში არსებობს ორი მაღაზია, ეს არის ერთი მუხიამში მდებარეობს, ერთი არის ძველი თბილისის რაიონში იაშვილის ქუჩაზე, ასევე გვაქვს საწყობები და მაღაზია სამტრედიაში, გვაქვს ახალციხეში. იგეგმებოდა გაფართოება ამ ქსელის და თუ მიმდინარეობს ამ მიმართულებით მუშაობა? კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ ამ კუთხით დაინტერესება ძალიან დიდია, იმაგალითს გეტყვით, რომ სამტრედიაში ძალიან ხშირად არის ხომ დასავლეთიდან, იგივე სამეგრელოს რაიონიდან, ანანჭამიდან ჩამოდიან მომხმარებლები და ამბობენ, რომ კარგი იქნებოდა, თუ იქ ადგილზე იქნება ანალოგიური მაღაზია. ჩვენ გვქონდა ასე ვთქვათ შეხება ამ მომხმარებლებთან და ამის ნიადაგზე გადავწყვიტეთ, რომ შევარჩიოთ ერთი ადგილი, ფოჩი უკვე მონახულიც გვაქვს ჩვენ ეს ადგილი და ვაპირებთ, რომ გაიხსნას იქ მაღაზია. ასევე გეგმავთ აღმოსავლეთ საქართველოში, კონკრეტულად ქალაქი არ გვაქვს ჯერ შერჩეული, თუმცა იქ აუცილებლად გავხსნით. მაგრამ გარდა ამისა, ჩვენ გეგმავთ, აი როგორც კი ასე ვთქვათ, ამინდები გამოვა და ხელშეგვიწყობს მოძრავი მაღაზიების გაკეთებას, რომელიც გულისხმობს შემდგომ რომ სპეციალურ ბანკანაში დაითვირთება გარკვეული სახის რაოდენობა, საყოფაცხოვრებო ტანსაცმელი და სხვადასხვა სახის საქონელი და მოხდება ასე ვთქვათ გასვლითი ღონისძიებები და ადგილზე ვაჭრობა. Dacă să cum să interesează inițiativa, am întrebat zălinxii, ce izleba, m-am xmare pe unde de smisul ai magazinăm de, ma gram, răgaz să carco un biznes de bizgamo vermi vite. Tundeți manzilis gamo. Tundeți manzilis gamo. Tundeți să, iki n-am gamo dinare ro, magazie pși, ce am urtme ulicone pase biari. Როგორც მე ვიცი, რამდენიმე პროცენტით დაბალია ვიდრე საბაზრო ღირებულებაზე ნაკლებია და სწორედ ეს არის მიმზიდველი რამდენადაც. Yeah, ფასებით შედარებით რა თქმა უნდა დაბალია. და რამდენად არის დღეს მოთხოვნილება, ანუ მოთხოვნილება შეუძლია მომივიდეს მომხმარებელი და აი ბითუმად იყიდოს რაღაც პროდუქცია და წაიღოს მაგალითად და ივაჭროს. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ მაღაზია შეზღუდვა არ გვაქვს, ანუ მაღაზიაში რა ქონებაც დევს, მაღაზიასთან ერთად იქ არის ასე ვთქვათ სამაღაზია რეჟიმზე არსებული საწყობი, სადაც უამრავი ქონება დევს და მომხმარებელს, რომელიც დაინტერესდება კონკრეტული საქონლით, ის იქნება უბრალოდ პასტა თუ სანთებელა, მას შეუძლია არსებული რაოდენობიდან გამომდინარე მოითხოვოს ნებისმიერი რაოდენობა. გადაიხადოს თანხა და გადაცემას დავასრულებდით, მანამდე ტელემაყურებლებს ვუთხრათ იმის შესახებ, რომ www.action.gov.lg. დიახ, ეს არის მისამართი, სადაც შეუძლია ნებისმიერ ადამიანს შევიდეს და შეიძინოს მისთვის სასურველი ქონება. აქ შეიძლება იყოს როგორც სახლი, ბინა, სახლი, ასევე ავტომობილიც. კი ბატონო. და სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ტექნიკაც და როგორც ირწმუნებიან, საბაზრო ფასებზე გაცილებით ნაკლებ ფასად შესაძლებელია ამ ქონების შეძენა. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, მადლობა რომ მოგზანდით და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ იმედია ვითანამშრომლით მომავალში და გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა.
დღეს კი გადაცემა ბიზნესის ზოდასრულებულია მე ხვალამდე გემშვიდობებით.